მოგესალმებით, ეთერშია სასოტევი საინფორმაციო გამოშვება დღეს მთავარ სიახლეებს მარიამ ელიავა გაგაცნობთ. Парламентის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილმა საქართველოში სლოვაკეთის რესპუბლიკის საგანგებო და სრულუფლებიან ელჩ პაველ ვიზდელთან გამოსამშვიდობებელი შეხვედრა გამართა. Ამის შესახებ ინფორმაცია საქართველოს პარლამენტი აუცილებს. მათივე ცნობით შეხვედრაზე დადებითად შეფასდა საქართველოსა და სლოვაკეთ შორის ურთიერთობების განვითარების დინამიკა, მათ შორის საპარლამენტო დონეზე. ყურადღება გამახვილდა სლოვაკეთის ეროვნული საბჭოს თავმჯდომარის ვიზიტზე საქართველოში. Შალვა პაპუაშვილმა ხაზი გაუსვა განვითარების სფეროში თანამშრომლობას და საქართველოსთვის როგორც პრიორიტეტული ქვეყნისთვის სლოვაკ ეიდის მიერ გაწეულ მნიშვნელოვან მხარდაჭერას. შეხვედრაზე საუბარი შეეხო საქართველოს პროგრესს ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე და მოლოდინებს შემდეგ ნაბიჯებთან დაკავშირებით. ელჩმა აღნიშნა, რომ სლოვაკეთი გააგრძელებს საქართველოს ევროპული მისწრაფებების მხარდაჭერას. Საგარეო საქმეთა მინისტრის ილია დარჩიაშვილის განცხადებით ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის ჯოზეფ ბორელის საქართველოში ვიზიტის შემდეგ განწყობა არის ძალიან ოპტიმისტური. Როგორც საგარეო უწყების ხელმძღვანელმა ჟურნალისტებთან აღნიშნა, სწორედ ეს ვიზიტი დაეხმარება ქვეყანას იმაში, რომ წლის ბოლოს კანდიდატის სტატუსი მიიღოს. Არის საკითხები, რომელზეც ევროკავშირმა და საქართველომ კიდევ უფრო მეტად უნდა დაახლოვონ პოზიციები იმისთვის, რომ საბოლოოდ შევჯერდეთ ამა თუ იმ საკითხის გადაწყვეტის მიმართულებით. Სწორედ ეს ვიზიტი დაგვეხმარება ყველა იმაში, რომ ოქტომბერში გვქონდეს პოზიტიური შეფასება და წლის ბოლოს საქართველო მიიღოს კანდიდატის სტატუსი, განაცხადა ილია დარჩიაშვილმა. ლელო პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილის თანამდებობიდან იმპიჩმენტის წესით გადაყენების პროცესის დაწყების ინიციატივით გამოდის. Როგორც ლელოს დეპუტატმა სალომე სამადაშვილმა პარლამენტში გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა, არ შეიძლება დღეს, როცა საქართველო ევროკავშირისგან კანდიდატის სტატუსის მიღებას ელის, ქვეყანას მის ისტორიაში ყველაზე უფრო კორუმპირებული პრემიერ-მინისტრი ყავდეს და საზოგადოებასა და ოპოზიციას ამაზე რეაგირება არ ჰქონდეს. სამადაშვილის ინფორმაციით, ღარიბაშვილის იმპიჩმენტის საკითხზე პოლიტიკურ ჯგუფებთან კონსულტაციებს დღეიდან იწყებენ. Მან იმედი გამოთქვა, რომ ოპოზიცია პოზიციების შეჯერებასა და იმპიჩმენტის პროცესის დაწყებას შეძლებს, რასაც 50 დეპუტატის ხელმოწერა სჭირდება. Президентის იმპიჩმენტი არის გზავნილი ევროკავშირისთვის, არ მოგუცეთ სტატუსი. Ამის შესახებ სტრატეგია აღმაშენებლის თავმჯდომარე გიორგი ვაშაძემ განაცხადა. მისი თქმით, ბორელის ვიზიტის შემდეგ, რომელმაც მკაფიოდ თქვა, რომ პრეზიდენტის იმპიჩმენტი ევროინტეგრაციის პროცესს არ წაადგება, ქართული ოცნების მხრიდან ეს ნაბიჯი ბრიუსელისთვის არის გზავნილი, რომ მათი არჩევანი რუსეთია. რაც შეეხება პრემიერ-მინისტრის იმპიჩმენტის თაობაზე ლელოს ინიციატივას, ვაშაძე აცხადებს, რომ არც ერთ ოპოზიციურ ინიციატივას პრობლემას არ შეუქმნიან, თუმცა მისივე განმარტებით ოპოზიციას ექნება მსჯელობა. Ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ანტიკორუფციული მიმართულების მდივანმა ვასო ურუშაძემ პარტიის ადვოკატ ლაშა ტყეშელაძესთან ერთად გენერალურ პროკურატურას ოფიციალური განცხადებით მიმართა. პარტიის წევრების განცხადებით, დემოკრატიული სახელმწიფოს პირობებში ირაკლი ღარიბაშვილი არათუ გადადგებოდა, არამედ დღეს საბრალდებო სკამზე იჯდებოდა. ჩვენ არ გვაქვს არანაირი მოლოდინი იმისა, რომ ბიძინა ივანიშვილის ოლიგარქიული კლანის ერთ-ერთი განშტოება საქართველოს პროკურატურა, რომელიც პოლიტიკური ოპონენტების დევნის ინსტრუმენტად არის ქცეული და ინტერესდება ღარიბაშვილის სავარაუდო კორუფციული მოღვაწეობით. თუმცა აუცილებლად მიგვეჩნია საჯაროდ გავრცელებულ ინფორმაციას მივცეთ სამართლებრივი ფორმა და ოფიციალური განცხადებით მივმართოთ გენერალურ პროკურორს. კობახიძეს ბრალდების დამტკიცება მოუწევს სასამართლოში, სადაც გარანტირებულად წააგებს და პასუხსაგებს. მურუსიძეც ვერ უშველის ტრადიციულ გაყალბებაში. ამის შესახებ ლელო საქართველოსთვის თავმჯდომარე მამუკა ხაზარაძე სოციალურ ქსელში წერს. ხაზარაძის თქმით, ქართულ პოლიტიკაში ცილისწამება და ტალახის სროლა უნდა დამთავრდეს. ეს ბიძინა კობახიძის პირით ახალი ბინძური პროპაგანდა წამოიწყო. თურმე მე ვიყავი წინა ხელისუფლების დროს ბიზნესის რეკეტში ჩართული. ყველაფერს აქვს საზღვარი, ეს ბინძური პროპაგანდა და ცილისწამება უნდა დამთავრდეს. ცნობისთვის, როგორც ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი კობახიძემ განაცხადა, მამუკა ხაზარაძეც ერთ-ერთი თანამონაწილე იყო ბიზნესის რეკეტის სქემაში, რომელიც წინა ხელისუფლების მიერ იყო დანერგილი. ხუინის ეროვნული სააგენტოს მხარდაჭერით კორეის რესპუბლიკის ქალაქ დეჯონში საერთაშორისო ფესტივალზე. დეჯონის ხვინის საერთაშორისო ფესტივალი ქართული ღვინის 16 მწარმოებლის, როგორც დიდი კომპანიების, ასევე მცირე მარნების ღვინო იყო წარმოდგენილი. როგორც გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში ანათქვამი, საქართველო წელს ფესტივალზე საპატიო სტუმრის სტატუსით მონაწილეობდა. ფესტივალს კორეის რესპუბლიკაში საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი თარაშ პაპას ქუა დაესწრო. მსგავსი ტიპის მასშტაბ
აბორღონისძიებებზე ქართული ღვინის წარდგენა ემსახურება ქართული ღვინის საექსპორტო ბაზრების დივერსიფიკაციას. სამდღიანი გამოფენის ფარგლებში ქართველ ღვინის მწარმოებლებს შესაძლებლობა ჰქონდათ საკუთარი პროდუქცია წარედგინათ ადგილობრივი ღვინის პროფესიონალებისთვის, რაც ქართული ღვინით დაინტერესებისა და შემდგომში გაყიდვების გზის ერთ-ერთი წინაპირობაა. Гаремос эровнули сагентос информации 13 сентября საქართველოში მოსალოდნელია უმეტესად უნალექო ამინდი, ხოლო 12-13 სექტემბერს დროგამოშვებით ხან მოკლე წვიმა და ელჭექი. Აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან შესაძლებელია სეტყვა. Როგორც Гаремос эровнули сагентос მიერ გავრცელებულ ინფორმაციაშია ნათქვამი თბილისში 13 და 13 სექტემბერს უნალექო ამინდია მოსალოდნელი, 12 სექტემბერს კი მოსალოდნელია წვიმა. ჰაერის ტემპერატურა დღისით 20-22 градуსი დაფიქსირდება. 2023-2024 სასწავლო წლიდან საჯარო სკოლებში ჭადრაკის გაკვეთილები პირველკლასელების მსგავსად მეორე კლასის მოსწავლეებისთვისაც სავალდებულო გახდება. განათლებისა და მეცნიერების მინისტრის ბრძანების მიხედვით მეორე კლასის მოსწავლეებს ჭადრაკის გაკვეთილები მთელი ქვეყნის მასშტაბით მოქმედ საჯარო სკოლებში ჩაუტარდებათ. ცნობისთვის, ეროვნული სასწავლო გეგმის მიხედვით პირველად პირველკლასელთათვის ჭადრაკის სავალდებულო საგნად შესწავლა 2022-2023 სასწავლო წელს გახდა შესაძლებელი. შესაბამისი წყვეტილება მაშინდელმა მინისტრმა მიხეილ ჩხენკელმა მიიღო. 2023-2024 სასწავლო წელს კი ეს პროგრამა ფართოვდება და ჭადრაკს მეორე კლასელებით სავალდებულო საგნად შეისწავლიან. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. Матаребели Румолшит Чрдилоид Кореис лидери Ким Чен Ини им хопеба Русетис Кенгайм Ксаура. Информация из Дасавлори Медиа Сашуала Беби Самхред Кореул Медиа Зедахр Нобитар Цалебен. Мотивы информации Матаребели Деда Калак Пхениан Идан Кабира Сага Музгавида. Так Ким Чен Ини Сада Владимир Путин Ише Ходра Шесад Злуа Хвалга и Мертос. Амастан. Русул Са информацию Са агенту Интерпакси Рамде Немец Арозе Дахр Нобити Уцреба. Ром Ким Чен Ин Суа Хлоис Дребши Русетис Шореул Ахмусауле Челотепиан. Бразилийский президент Луис Инасио Лула да Силва განცხადებით რუსეთის პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინის დაკავების საკითხს სასამართლო გადაწყვეტს. Არ ვიცი დააპატიმრებს თუ არა მას სასამართლო, არ ვიცი დააპატიმრებს თუ არა მას ბრაზილიის მართლმსაჯულების სისტემა. Ეს სასამართლოს გადასაწყვეტია და არა მთავრობისა თუ პარლამენტის, აღნიშნა ლუის ინასიო ლულა და სილვა. Მისი თქმით, სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს საკითხის შესწავლას აპირებს. შეგახსენებთ, ბრაზილიის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ვლადიმერ პუტინს ბრაზილიაში არ დააპატიმრებენ. То есть мама вальцел с Рио-де-Жанейроши диди оцеули саммит стаистреба. Германии сагарев сакмета министри Анна-Лена Бербок и молодный визит Украины с дедакалак Киевши чавида. Информация с Deutsche Welle аутлепс. Украина и цавс хвела чуэнгани стави суплеба с диди гамбеда убит да мондомебит. Ганецхада Бербок ма Киевши да хази гаусором Украина шеудзлия Германии с дахмаре бисимэдик кондес. Германии сагарев сакмета министри с визити усаптхоебис мизезе бизгамуц и насцар аргамоц хадебула. Ахсанишнауя ром Русети с Украинаши шетри шемдек Бербок и кхэканаши меотхет чавида. Туркетис президент из Реджеп Тайп Эрдоган из განცხადებით премьер-министр Никол Пашинян сателефонно საუბარს და ყარაბახში არსებული ვითარების განხილვას გეგმავს. Მიმდინარე კვირაში დიდი ალბათობით მექნება საუბარი სომხეთის პრემიერ-მინისტრ Пашинянთან ყარაბახში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით. Მე მას ვეტყვი, რომ ყარაბახში ჩატარებული არჩევნები ჩვენთვის მიუღებელია, რაც უკვე არაერთმა დასავლურმა ქვეყანამ განაცხადა, აღნიშნა ერდოღანმა. Აღსანიშნავია, რომ ყარაბახში არსებულ ვითარებაზე რეჯეპ თაიპ ერდოღანი აზერბაიჯანელ კოლეგას ილჰამ ალი შესაუბრა. Германии сагарев сакмета министрис Анна-Лена Бербок из განცხადებით Киевс шеудзлия Берлинис мхардачерис имеди хкондес. Радган Германия дарцмунебулия, ром Еврокавширис гапартоеба Русетис омис ауцилебели геополитикури шедегия. Бомбебис сетквис квеш русули танкебис цинаше Украина тавдаджеребула да гадамцветат даадга Еврокавширис кенгзас. Диди мамацобита да мондомебит Украина асеве ицавс титаули ჩვენგანის თავისუფლებას, განაცხადა Бербокма Киевში. Германии сагарев уцхабис хемцхонелма Русетис президенти Владимир Путин и кидев ერთხელ მწვავედ გააკრიტიკა. Ასეთი იყო მიმდინარე სიახლეები მომავალ შეხვედრამდე.